დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვსაუბრობთ ტრადიციების შესახებ და ახლა ვისაუბროთ იმ ტრადიციებზე, რომლებიც რეალურად ჩვენია, ავთენტურია, რომელზეც დგას ჩვენი იდენტობა თუნდაც ქართველობის და რომელია ტრადიციები, რომელსაც შეიძლება რაღაცა კონკრეტული კულტურული ან ეთნოლოგიური მიმართულება იყოს ამოფარებული და ეს ტრადიცია იყოს მავნებლური, რომელსაც დროა რომ ალბათ შეიძლება შეველიოთ. მოდი ესე ვთქვათ, რაზე რა ტრადიციები გვაქვს? ერთი ვთქვათ, სუფრა, შემდეგი სუფრის და თამადის ტრადიცია უკვე იქ გავიგეთ. ან ქართველობას რა ტრადიციებს მართმევენ თუ წარმევა უნდა. მაგთემასაც უნდა დაუბრუნდეთ ამ წარმევა არ წარმევას და იმავნებლობა უვნებლობასაც, მაგრამ რაც შეეხება ქართულ აი ტრადიციებს, ჩვენ თვით რო ტრადიცია არის ისეთი ქცევის მოდელები, რომლებიც გარკვეულ სამხედულობებს ეფუძნება, საუკუნეების მანძილზეა ჩამოყალიბებული, განგზობითობა ახასიათებს და აი ამ ჯგუფის, იმ კონკრეტული ერთიანი ჯგუფის იდენტობის საფუძველი ხდება. აქედან გამომდინარე ასე ტრადიციას, აი ეთნოლოგიური, ანთროპოლოგიური პერსპექტივით, შეიძლება ასე ტრადიციებად მივიჩნიოთ ყველაფერი, რაც ჩვენს ყოველდღიურობაში არის აი ასეთი წარსულთან დაკავშირებული. მაგალითად, ნათესაობის ის სისტემა, რომელიც გაგვაჩნია, რომელშიც ყველას თავისი განსაზღვრული ადგილი აქვს და ამ ადგილის შესაბამისად არის უფლება მოვალეობები რეგულირებული. ამას ეფუძნება შემდგომი სხვა, აი ცხოვრებისეული, ყოველდღიური თუ განსაკუთრებული დღეების დღეებში, აი ასე ვთქვათ, ქცევის მოდელების არჩევანი. მაგალითად, იქნება ეს ქორწინებები. ამას ამ საფუძველზე ხდება განსაზღვრა და გადაწყვეტა, იმიტომ რომ ეგზოგამიურია ეს ჩვენი ჯგუფი და შესაბამისად დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და თქვენ წარმოიდგენთ აქვს კიდევაც მაშინაც კი, როდესაც დღეს ისეთი ძალით აღარ მუშაობს ნათესაობის სისტემა და ასეთი მჭიდრო არ არის ის კომუნიკაცია, როგორიც ძველად იყო. კომპლექსურ საზოგადოებაში ვარ, სხვა რეალობა, მაგრამ მაინც კიდე ჩამოვთვლი. ასევე ტრადიციები, ასე სხვადასხვა სფეროების მიხედვით რო დავყოთ, სამეურნეო ტრადიციები ძალიან დიდარი ტრადიციები ჰქონდა და ნაწილობრივ ხორციელდება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ იმის გარდა, რომ უძველესი, ესე იგი ღვინის კულტურის საზოგადოება ვარ, ხორბლის არანაკლებ მნიშვნელოვანი. დიახ, ბევრი კიდე სხვა, მაგრამ ეს ესეთი აი ხორბალი, რომელიც სამწათმოქმედო კულტურის განვითარებასთან, ცივილიზაციის ების განვითარების საფუძველია და აი უდიდესი ტრადიციები მოგ თავისი ამ ენდემური ჯიშებით და მოყვანა მოვლის და მერე ცხობის პურეულის საკვები მაინც დავამთავრებ. კიდე სამშენებლო ტრადიციები იქნება, აი ეს მატერიალური არტეფაქტები, ნებისმიერ სფეროში ხელოსნობის და ასე შემდეგ. აი იმდენი არის ეს ტრადიცია, რაც ამ ქართველობას განსაზღვრავს. შეიძლება ითქვას, რომ კი, მაგრამ სხვებსაც ხვალთ ხელოსნობა, სხვებსაც აქვთ უფრო, დიახ, რა თქმა უნდა, მაგრამ ფორმები, აი როგორ ეს გამოვლენილი არის განსხვავებული და ჩვენ გვაქვს ჩვენი, აი სწორედ ქართული, რითიც ვამაყობთ და ნაწილობრივ გრძელდება. თუ შეიძლება ხალხ მარნასთან მაქვს ნო გითხო, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ტრადიციები, განსაკუთრებით არის მთაშიც, მაგრამ ბარშიც რა თქმა უნდა, მაგრამ არის ჩემი აზრით ტრადიციები, რასაც ემუქრება საფრთხე. თუნდაც უავიღოთ სვანეთში არის ეს საოცარი ტრადიცია ლიფანალი, როდესაც ახლა იანვარში არის, როდესაც ჩვენი ოჯახის წევრები, ვინც გარდაცვლილები არიან, მათი სულები მოდიან ჩვენთან სახლში და ჩვენ გვჯერა, ანუ ყოველ შემთხვევაში სვანებს, სვანეთში ჯერათ, რომ ეს ადამიანები მართლა მოდიან ჩვენთან. მიუხედავად ამისა, არიან იქ ადამიანები, ვინც თვლიან, რომ აუ ეს რა ტრადიცია, როდინდელი რაღაცა და ამ ბულინგი მიდის იმ საზოგადოების, რომ აი რა გჯერათ, როგორ შეიძლება ჯერათ. ჯერ მინდა გკითხოთ, ეს რას ნიშნავს? ადამიანებისაც როცა ჯერათ მათ აი ამ ტრადიციის და აკეთებენ, მათთვის ეს რას ნიშნავს? სულიერად ერთი და მეორე, როგორ იყოთ ემპათიურები და როგორ ცეთ პატივი იმ ადამიანების ჯგუფს, ვისაც აქვს თავისი ტრადიცია და ვინც ბედნიერები არიან ამ ტრადიციაში. რატო უნდა ვაქციოთ ეს ადამიანები რაღაცის მოძალადებას? რატო უნდა ვიყოთ ჩვენ ხანდახან, ხო, რომ რაღაცა გონია, რაღაცა ისეთი არის, რომელიც რატო უნდა გავიშვიროთ ხელი? ხო, რატო უნდა გავიშვიროთ ხელი? აი ამას მინდა ქაულმარდა კითხოთ ამაზე. ხო, კარგი, რაშიდ, მე მოვიშველიებ ერთ მაგალითს. 2003 წელს გერმანიაში საარბრუკენის უნივერსიტეტში ჩვენმა ჩინელმა კოლეგებმა, ცოლქმარმა, რომლებსაც აქვთ ძალიან მაღალი ინდექსი კოგნიტურ ფსიქოლოგიაში, დაგვპატიჟეს რაღაცა ანალოგიურ დღესასწაულზე, რასაც თქვენ ახლა ვწანებთ, როდესაც მათი წესჩვეულებით გარდაცვლილთა სულები ეწვევიან მათ და მათთვის მზადდება გარკვეული სუფრა. მე და ჩემი კოლეგა იოჰან შნაიდერი, საარბრუკენის უნივერსიტეტის პროფესორი, ისიც ფსიქოლოგი,
ასე აღმოჩნდით 4 ფსიქოლოგი აბსოლუტურად ასე ვთქვათ სპირიტუალურ სეანსზე, სადაც ჩვენს წინ იყო გაშლილი სუფრა, რომელიც რიტუალური წესით იყო გაწერილი და როდესაც ეს ორი მაღალ რეიტინგული კოგნიტივისტი ელოდებოდა თავის წინაპრებს, მათ მთელი რიტუალი ჩაატარეს, ჩვენს გაგუმასვენდნენ და გამოგვიშვეს. ანუ ასეთ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ეს აქტ სვანებს, არა აქტ მარტო სვანებს, ეს არის საკმაოდ გავრცელებული რიტუალი, რომელიც ასე ვთქვათ, წინა ქრისტიანულ პერიოდს უკავშირდება, იმიტომ რომ ქრისტიანობისათვის მერე ეს ასეთი თვალსაჩინო და სიმბოლური აღარ ხდება, გარდა ერთი დღისა, ეს არის აღდგომა, როდესაც იხსნება კარი და ყველანი ვერთიანდებით. Ogont, მთელი ეს situația რა არის, იცით რომ ახლა გადავალ ფსიქოლოგიურ რედუქციაზე, დიდ მოდიშს ვეხდე ამისათვის. ჩემი წინაპრები ცხოვრობენ მანამდე, სანამ მე ისინი მახსოვს. ამიტომ ისინი მუდმივად ჩემთან არიან. Მაგრამ ყოველდღიურ ყოფაში მე მათ მიმართ, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული პატივისცემა, ან კიდევ ეს მონატრება, რომელიც მე მათთან მაკავშირებს, ან კიდევ თუნდაც ერთიანობა, რომელიც ჩემ გვარს უკავშირდება და ასე შემდეგ, მე არა მაქვს. მე ამისთვის მაქვს ერთი დღე, პირობითად ვამბობ, როდესაც მე ამას მივაგებ პატივს. Რეალურად მე პატივს მივაგებ ჩემს განცდებს, რომელიც ყოველდღიურობა მწაშალა და მე მაქვს საშუალება უშუალოდ გამოვიტანო ტკივილი მონატრება, დანაკლისი, რომელთანაც ერთად მე ბევრი რამ მაკავშირებს. ანუ მასთან შეხვედრით სასაფლაოზედაც როდესაც მივდივართ გარდაცვლილისა, რატომ მივდივართ, ვინ მე გვეძახის, თუ უმეტეს შემთხვევაში არც არავინ არ გვიყურებს, იმიტომ რომ 40 წლისთავის შემდეგ გარედან მთავრდება მაყურებელი. ჩვენ მივდივართ, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი წარსული, რომელიც ცოცხალია, რომელიც დასრულდა, მაგრამ მე ამას ვინახავ როგორც ცოცხალს და როგორც ჩემ კავშირს ჩემს წინაპართან. ეს წინაპარი შეიძლება იყოს შორეული, ეს წინაპარი შეიძლება იყოს ჩემი უშუალო წინაპარი და ასეთ შემთხვევაში თუ დღევანდელი რაციონალური გადასახედიდან შევხედავთ და ეს სვანებთან არის ხო მარტო დარჩენილი საქართველოში, დავანებოთ ამ ხალხს თავი და კონდეთ ეს მონატრება, რომლის სიმბოლურ გამოხატულებასაც ისინი ახდენენ. Ამით ცუდი არაფერი, ცუდი კი არა, ამით სხვა არაფერი არ ხდება. არა, არა. მე აქ არც ცუდია და არც კარგია. ეს არის სივრცე, რომელშიაც მე გამომაქვს გარკვეული რიტუალური სახით სიმბოლური კავშირი ჩემს წინაპართან. Ანუ რო განვაზოგადოთ, დაცვა ასეთი რიტუალის თუ ტრადიციის შეიძლება ერთგვარად რაღაცა თერაპიად მოგვევლინოს ჩვენი სიმშვიდის თუ იმგივე რაღაცა ღერძის და საფრთხის. Extra თუ მე ამას მესმის, თუ მე ამას იძულების წესით მაკეთებინებთ როგორც რიტუალს, რომელიც მე აუცილებლად უნდა შევასრულო, ასეთ შემთხვევაში ის თერაპიულ ფუნქციას ვერ შეასრულებს. მაგრამ თუ კი მე ამას ვაკეთებ იმისათვის, რომ ეს ჩემი სურვილია, ასეთ შემთხვევაში ის შეასრულებს თერაპიულ ფუნქციას, იმიტომ რომ მე მაქვს ერთი დღე ჩემი მონატრევების, მოგონებების, ჩემი ერთიანობის გამოსატანად, რომელსაც მე გარკვეულ რიტუალურ ქცევად ვაქცევ. მაგრამ თუ კი ეს იქნება იძულება, მე მოყვან კიდევ ერთ მაგალითს და მაგალითად მაშინ როდესაც მე ბავშვი ვიყავი, ანუ ვამბობ 40 წლის წინანდელ ამბავს, ხო? ვიღაცა რომ გარდაიცვლებოდა, მეუბნებოდა რომ აუცილებლად უნდა წამოხვიდე პანაშვიდზე. მე ვაპროტესტებდი, ვინ არის ეს, რატო არ ვიცნობ? აღმოჩნდებოდა რომ ბებიაჩემის მხრიდან, ერთ-ერთი ბებიის მხრიდან ეს იყო მეცხრე თაობით დაკავშირებული რაღაც დათესავი. და მე ვამბობდი რომ მე მანდ არ წამოვალ, იყო სულ ამაზე ჩხუბი და ნუ როგორც ერთჩვენიერ დღეს, მე ვარ ოჯახის შემარცხვენელი, რატო? იმიტომ რომ ამ წუთას მე 4 თაობა ზუსტად ვაკონტროლებ და ნუ ნაწილი კიდე მეხუთე მეექვსე თაობამდე ვისაც ახლობელია გადადის. ანუ თუნდაც 40 წლის წინ ეს იყო სავალდებულო რიტუალი, ხოლო დღეს ეს სავალდებულო რიტუალი აღარ არის. მაგრამ ისე რომ ადამიანი ეს სხვათაშორის სერიოზული პრობლემა, თუ სრულ ინდივიდუალიზაციამდე მივართ, მაშინ ასეთ შემთხვევაში აღმოჩნდება, რომ ჩვენ არ გვეყოლება ცოცხლად საურთიერთოდ მეორე ადამიანი.
Da, se chem tchovashi, chveni existencia, nu arsebuba ikargeba, imitar ro chveni tavis gaazreba, kholod mashini tsqeba, rodesats arsebobs meore. Ase chem tchovashi tu meore davkarge da davrchi, aso vtkat, gadjetebis amara. Ase chem tchovashi me sakutar tavs vkargav. Tsagan che Kristofor Bolasi ro moiqane is amasavzo, chven sakutar tavi davkarget. Nimitor, enac ki gwaviçqdeba. Magam gadjeti kho saurtiertobo instrumentia. Gadjeti. Ai zustad magam makande midiertu damastit, me da tken ekhlo laparakobt. Diah. Magram gadjetit romelit chemosulia, me ras gamovagzani. An imas chakhutebas an moçonebas an siqar emojis. Me vigebabit emotsias me da tken. Aranair emotsias ara. Tken igebt, ara. Tken igebt signals. Magram tken aricit cotxali komunikatsia, imitor mero tken velaparakevit, me shemilia gitkhrat es momeçona, es momeçona, es kargi qo amaze aqhtavandi da es ragatsa ar gamogivida. Tken a es ragatsa ar gamogivida da tkeni ushualo gantsdas. Tken arirebt, tken igrebt signals. Ano aset shemtkhovashi xteba faktobrivat tkeni robotizatsia, teknokratizat, dehumanizatsia xteba. Meorestan urtiertobas kargavda. Im swanebsats da im chinelebsats ez rituali shesruleba ekhamareba imashi rom rogora vtka sheinachunon es kavshiri ararsebuli tsmindat simbolur registrshi gadatayli magram maints oris kavshiri da amisatvis erti dghe maints kondet e batono da darchnen ay murtiertobashi da unda daamada e batono ay martals bzanebs khabatoni marina ro ay amas veravin ver chanatsos da mitumetes etnografiul qopashi ubralo qopashi chveulebrim qopashi razets dgas es chgupi da ay tu ki martlas es srul individualizatsiam da Ai de aici grupis gansteai cargeva. Mașini identobas ekneba problema. Ta mașini gamovaru, chiar avin arapes argortme, să ne ce întui ton dat, metta dau carte. Da, ia si sveni rahatsa, rați guardiane. Rom guardiane, venam asta, dacă aș fi rebetuit, da, sau storet, că tu ai și și aris, vistui si raționaluri, vistui si mașla zalian, schadi, da, să tu cat helșe sa hebi, magram mai, ai sai dan budis, etnologii, ritual sa zic. Da, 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 Alilo ta Halloween-i. Ai ori tradiția avigot. Alilo me bavshobashi davdiodi, ძალიან მიყვარდა 6 იანვარი, რომ ხამდებოდა 7 იანვარი. შემოივლიდი ხოლმე საბოლოოდ. სოფელში მივიდიოდ ბებიასთან სპეციალურად, რომ მეზობელ ბიჭებთან და გოგონებთან ერთად წავსულიყავდი ხოლმე გვემღერა და რა ვაშს ჩუქდიდენ, რაღაცებს ჩუქდიდენ, მაგრამ იმდენად მიყვარდა მე ალილოზე სიარული, რომ აი ჩემი ბავშვობის ტკბილი მოგონებები არის დღესაც ეს. Dres, ჩვენ ბავშვებმა უფრო კარგად იციან ჰელოვინი და პრაქტიკულად არ იციან რა არის ალილო. Ai ახლა რა ვქნათ ამ გლობალიზაციაში ნატას კითხავს ვაგრძელებ. Ჰელოვინს რამე უნდა შევადაროთ ჭია კოკონობა. Ай, ჭია კოკონობა. Ნი ხამდეჯერ ვარ ჩავარდილი ცეცხლში და აუზია ესეც არის აი ტრადიციების ერთ-ერთი ნაწილი იყო რომელმაც ძალიან იცოლა სახე და დღეს ახლა არ ჩინარზე აქ ისეთი და არც ფორმა თუმცა კი მაინც არის რიგი ადგილები სადაც ამის რევიტალიზაციას ცდილობენ. Ну აი ადგილობრივი შესაძლებლობებიდან და ინტერესებიდან გამომდინარე. Და ახლა ამ წარმევა დაკარგვა ცვლილებას რომ უბრუნდეთ. ჩვენ თავიდანვე აღნიშნეთ, რომ ტრადიციაც იმისა ყოფაში იმიტოა, რომ ეს მუდმივად ცვალებადია. Არ არსებობს ესეთი მყარე, რომ აი არაფერი არ შეიცვალოს, ხო? Და ეს ცვლილებები უბრალოდ ხანდახან ძალიან სწრაფი ტემპით მიმდინარეობს და ხანდახან ძალიან თვალშისაცემია. ხანდახან არ არის ესეთი და ეს ეტაპობრივად გადადის. ეს რა თქმა უნდა დამოკიდებულია იმაზეც, როგორი არის აი სხვა კონტექსტზე, მაგალითად პოლიტიკური, მაგალითად იდეოლოგიური და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი ახდენს გავლენას და მერე სხვადასხვა ფორმებს პოულობს. წეგან ვახსენებ ჩვენ ეს მამლე ტრადიციები და უბრალოდ ეს თემა რო და ავხსნათ უნდა ეს პერიოდიც გავიხსენოთ 70-იან წლებში საბჭოთა კავშირის დროს გამოცხადდა ასეთი კამპანია მავნე წესჩვეულებების წინააღმდეგ ბრძოლა. Და ამ აქ დიდი რესურსები ჩაიდო, ფინანსური, ასეთი ისეთი და ასე იყო მიზანმიმართულად შერჩეული მთელი რიგი ასეთი ტრადიციები, ნუ იმ რესპუბლიკების მიხედვით, სადაც ეს გაიშალა ეს დიდი კამპანია და აი ამისი, ესე იგი დასაბუთება, მათ შორის მცდელობა რომ მეცნიერულად დაესაბუთებინათ, რომ ეს ცუდია. მათ შორის მოხდა სუფრა, იმიტომ ამ სუფრაზე სულ ვლაპარაკობთ, რომ აი ეს არის ის რაც ძალიან თვალსაჩინოა და ესეთი არის, აი კარგად სამსჯელო
თქვათ და ყოველდღიურობასთან დაკავშირებით. მარტო არა, ქეკელეხები ისევ სუფრასთან კავშირში, ანუ აღნიშნები და ქორწილები და აი ამათი ესეთი მასობრივი აღნიშვნა. ხო და აი ნახეთ რა საინტერესო რაღაცა მოხდა. Და მთელი სერია არის ხათეშორის დაბეჭდილი, ასე ექვი ამ სერიას მამნე წეშოლების წინააღმდეგ ბრძოლა, მაგრამ ხათეშოლების სერია გამოვიდა შემთხვევით თუ როგორ იყო, იმიტომ რომ ზოგიერთი ავტორი ესენი იყვნენ, აი მეც მართლა მეცნიერები და ამ ეგიდით გამოიყენეს ეს შესაძლებლობა, რომ არაჩვეულებრივი კვლევები, პატარა კვლევები ეწარმოებინათ და ანალიზით მართალია თავში იყო რომ ავნეწეშოლება შეიძლება იყო და სრული ანალიზი რომ რატოა ეს და გამოდიოდა რომ საბუთდება პირიქით რომ ეს უნდა იყოს და კარგი. ოღონდ ნუ ხემას წამკითხველი უნდოდა, ხო? ხო და აღმოჩნდა ესე რამ რომ მე ამან მიიღო ეს ფორმალური ხასიათი რომ დაიწყეს ჩამოვლა სოფლებში თუ სადაც შეიძლებოდა რომ ეს ქელეხი და ქორწილის უფრა გამართულიყო და ნუ მართლა იძულებით დაშლა, აღკვეთა, კონფისკაცია და ასე შემდეგ. ხო და ახლა ადამიანები ის პრაგმატული ადამიანები არიან, თუ არ მოიფიქრეს რომ რანაირად შეიძლება ახლა ამის წინ აი რა უნდა ვქნათ. მოვლენ წაგვართმევენ, ჩაგუშლიან და თანაც როგორ ახლა გლოვის უფრა როა და ესეთი რამე მოხდეს. ეს ხო შეურაცხყოფა არა მიცვალებულის ოჯახის ყველასი. ხო და მოიფიქრეს ესეთი რამ რომ ერთი დიდი საფაკი არ იშლებოდა, არამედ სოფელში სხვადასხვა ეზოში იშლებოდა პატარა საფრები. ხო. ხო და პატარა საფრე შეიძლება ყოფილიყო ნათესავები ვართ, აი ოჯახის წევრები ვართ, 20 კაცი ხო ვართ, 20 კაცი, აი ყველა ვართ ნათესავები. და ამის წინააღმდეგ აღარ ქონდა სახელმწიფოს მაშინ არაფერი ბერკეტი. ანუ ნახეთ, ფორმა შეიცვალა, მარა როგორც კი შესაძლებლობა მიეცა, რომ ისევ დაბრუნებულიყო ძველს დაბრუნდა. თუმცა დღეს აღარ აბრუნდება ასეთ დროს. ეს ახლა აღარა გვაქვს ეგ და რატომ? ეს უკვე მოიტანა ეკონომიკურმა რეალობამ, იმიტომ რომ აღარც დრო გვაქვს მაგისი და აღარც რესურსი, რომ აი სახში დიდი საფრები გაიშალოს და პროგრამა წარადგინა სახელმწიფომ რამდენიმე წლის წინ, აი დესაც სოფლებს ეხლაც მუშაობს, მე მგონი რომ თანხას რო უყოფო, აი ხო და თქვენ გადაწყვეტთ რა გინდათ. და ეხლა ჩვენ ეთნოლოგებს სანერგვიულია სადარ ყოფილვართ და ვინახავს სოფლები სადაც წყლის პრობლემა აქვს, გზის პრობლემა აქვს, გაზიფიცირების რაღაცა და რა მოითხოვეს ინ სარიტუალო სახლები. ანუ ის რომელიც მთელ სოფელს მომსახურება და ნახეთ რა აღმოჩნდა რომ სწორედ ის შეკრებები მნიშვნელოვანია ამ ჯგუფისთვის და ის უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე მართლა ყოველდღურად მნიშვნელოვანი რამ როგორიცაა წყალიან გზა, ხო? და რანდომ არის მნიშვნელოვანი. მე მიყვირდა სულ ეგ გოდიში. ყველა სოფელს აქვს სარიტუალო დარბაზით, სოფლის პროგრამა არის, მაგრამ არა წყალი. პირველი ეგ მოიწოვეს უმეტესად და თანაც მარტო ქართველებმა არა, აი იმ უმცირესობებმა, აი ყველა მთელს ყველა ყველგან. საქმე იმაშია რომ აი ეგ არის რომ სოციალური ინტერაქცია თუ არ არსებობს, ჯგუფი არ არის ჯგუფი და მეც არა ვარ წევრი რაღაცის. ანუ ვიკარგები აი გალბატონ მარინას ტერმინი რომ გამოვიყენოთ და ამისთვის ჩვენთვის იდენტობისთვის, ჯგუფის არსებობისთვის გვჭირდება ეს ტრადიციებიც, თუნდაც სახეცვლი და წართმევა და დაკარგვის ბუდიში ბევრი დროს თუ არ გაკეთეთ რა შეიძლება არის ის რომ იცით ეს არ არის ესეთი რაღაცა ეს ნივთი რომ ვიღაც მოვიდეს აიღოს და ეხა ჩემი იყო მაგრამ ეხა მისია ესე ვერ წაიღებს ისე როგორ ჩვენ დიდინდოტობას ესე ვერ წაიღებს ვერამე მაგრამ რაღაც მექანიზმი და ბერკეტები ამის ცვლილების მარტო დრო არა აქ შეიძლება მართლაც იყოს ინტერესთა ჯგუფი ვინც მიზან მიმართულად იმუშავებს ამაზე რაღაცა თავისი თუნდაც პოლიტიკური მიზნებისთვის იდეოლოგიური რა ვიცი რაღაცა ან ეკონომიკური ან ყველაფერი ერთად. და კიდევ ამის მიუხედავადაც ჩვენ ვართ ისინი, ვინც ან შევცვლით ან არ შევცვლით. და ეს ცვლილებები ჩვენ ხელში იმდენად არის, რომ აი ამ გამოწვევებს როგორ პასუხობთ? თუ ცვლით, რომ ეს სუფრა უკვე დრომოჭმული, აი ნუ არ გვაქვს მაგის დრო, ცვლით ამას. და აღარ არის ხანგრძლივი და არის უფრო მოკლე. ან აღარ არის სახში და კეთდება სადღაც, ხო? და ყველაფერზე შეიძლება აი ასე ვიმსჯელოთ და რა ვიცი კონკრეტული მაგალითები შეიძლება მოვიყვანოთ. ეხა იგივე ეს დგომის აღნიშნა იქნება ახალი წლის მთელი ციკლი რიტუალების. თავის დროზე მოგეხსენებათ, ბარბარობიდან იწყებოდა და მთელი ამის თვე გრძელდებოდა. დიდი ციკლია ესა, ხო? აი, ნათლის ღებამდე. ხო და დღეს ახლა ესეთი ციკლი არ არის, თუმცა ჩვენ ორ-ორა დავნიშნავს და მაინც გამოდის ხანგრძლივი. დღესაც წავუშვით. ანუ რა შევაჯამოთ, ტრადიციების დაცვა არის მნიშვნელოვანი, ვერანჯერ წაგვართმევს ეთნოლოგმა დაგვამშვიდა და ქალბატონმა თქვენ საერთოდ ძალიან მოკლედ გვითხრათ აი ამ წართმევა არ წართ
დათმობის ნაწილში ფსიქოლოგიურ კონტექსში და შემდეგ უკვე დავასრულოთ. ხო, რიში დათმობაც მე არ მინდა, იმას მე ვერავინ ვერ წამართავს. დავიწყოთ აქედან. Ეს ერთი ხოლო რაც შეეხება თქვენ კითხვას, რომელიც ახსენეთ შიშთან დაკავშირებით, ეს არის ირაციონალური შიში მოსახლეობის და ადამიანების იმ ნაწილისათვის, რომლებმაც ვერ უპასუხეს კითხვას, ვისთვის და რისთვის ვარ მე. Ანუ ეს არის ფაქტობრივად ჩემი მნიშვნელობის განუსაზღვრელობის გამო შექმნილი შიში, როდესაც მე ამ კითხვაზე არ მაქვს პასუხი, რისთვის ვარ მე. Ასეთ შემთხვევაში ეს შიში მას უსწრებს და მე ვხდები манипуляციის ობიექტი, ფრიად დახვეწილი რაციონალური ჯგუფის და ჯგუფის ლიდერების მიერ, რომლებთან შეუძლიათ რომ ჩემი манипуляება მოახდინონ. Irraționalური შიში აღმოცენდება პასუხ გაუცემელ კითხვაზე. Და ასეთ შემთხვევაში ეს კითხვა არის, რომ მე პასუხი არ მაქვს ვისთვის და რისთვის ვარ მე. Ну, ეს ერთ-ერთი ცენტრალური კითხვაა, ამას ჩემ დიდი განმარტება არ ჭირდება, ეს არის მნიშვნელობის არქონა. Ai ის, ვინც ჩემს ამ მაინდენტიფიცირებს კარგად, მე ვეკუთნი თუ არა ამ ჯგუფს, მას როგორც იტყვიან, ეძლევა კარტ ბლანში, იმისაც, რომ ჩემზე манипуляება განახორციელოს და ნუ რა ვქნათ ახლა ორივენი მოведით აქ იმისათვის, რომ თქვათ, რომ ერთადერთი საშუალი ამისათვის არის ცოტა მეტად განათლებული ადამიანი. Კი ბატონო, შეგამჩნია ტრადიციები, რომლებიც ემოციურ მოტივებზეა დაფუძნებული, მას არ ემუქრება ეგზისტენციალური საფრთხე და ვერავინ ამას ვერ წაგვარდა. სადაც მნიშვნელობა, სოციალური ფუნქცია უნდა კონდეს მას, მაშინ არაფერიც არ დაემუქრება და პლუს ჩართულობა და აი ბოლო წინადადებას ვიტყვით და ამიტომ არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი რომ ახალი თაობებიც ჩავთოთ. მართალია ზოგჯერ იძულებით ხდება ეს ბავშვებს არ უნდათ არ მოწონთ, მაგრამ იცით მათი ზიარება, ნუ თუნდაც რაღაცა ეტაპზე აი გაცნობით ხო, აი ესე იძულებით და მერე მოდის დრო როდესაც უკვე თვითონ შეგნებულად იქცევა. აღდგომას რომ იყოს სასაფლაოზე, სულ არ იცის იმ ბავშვმა რატომ ის არის. ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანია რომ ეს განგზობითობა მან იცოდეს ეს მისი წინაპრები და აი ამითი თუნდაც იმ ბასკის მირთმევით ეზიარებს.